გამარჯობა, მეგობრებო, როგორ ხართ? როგორ მზადდებით ჩემო კარგებო? იმედია ყველა კარგად ხართ, იმედია ყველა უსაფრთხოდ ხართ. ალბათ ყველამ წაიკითხეთ ინფორმაცია სკოლების შესახებ. ჯერ ხომ მთელი ღამე რაღაცა სროლები და აფეთქებები მესიზმრებოდა, მე არ ვიცი რა თქმა უნდა, მთელი ღამე. და დილით როგორც კი ავდექი, ესეთი რაღაცა წავიკითხე, გუშინ საქეთ გოგოები წერდნენ, ესე იგი ჯგუფში მე არაფერი არ წამიკითხავს. ვერაფერი ვერ დავინახე, რატომ რაღაც არ ვიცი. და დღეს დილით რო ავდექი და რო წავიკითხე, გემრიელი ლავაში ვისმუნდა დღეს ვიყიდე და ესეთი გემრიელია. დღეს დილით რო წავიკითხე, ამის გული წამივიდა. ესე იგი ყველაზე მნიშვნელოვანი რაც გვაქვს ამ ცხოვრებაში, ეს არის ჩვენი შვილები. ძალიან გემრიელი ლავაშებია. და აი ვიღაცა ესეთი რაღაცა დაწერა, არ ვიცი ნუ რამდენად ხა სიმართლეა, არ არის სიმართლე. მაგას ახლა არ ვიცი. უკვე ალბათ ვერავინ ვერ გაიგებს, თუმცა მთელი ამბები ხდებოდა მთელი ღამე, დარბოდნენ ესე იგი პოლიციელები და უშიშროება ეძებდნენ და მოკლედ ვერაფერი ვერ იპოვესო. ესე იგი იყო ნათქვამი რამდენიმე სკოლა იყო სიაში, რომლებიც ამ ყველაფერს გამოწვევდნენ. მაგრამ მე კიდე მგონია, რომ დაუშვათ, რომ დაწერესო აი ამდენ სკოლაში, ესე იგი არაფრის არ გაშინიაო და 14 თუ 15 სკოლა იყო სიაში. მე კიდე მინდა. რაოდენ? აი არის კიდე ცალი ბანანი და იყო. მეტი აღარ არის? არის ერთი ცალი კიდე. ერთი და მეტი აღარ არის? არა, მეტი აღარ არის. ისიც არის ცოტა. აი აქ, აი, გავიკარე. ცოტა მე მგონი გაშავებულია, მაგრამ სადამდეც დაბლა, აი დაბლა, დაბლა, ხო? სადამდეც მოგეწონება, იქამდე ჯანი. წადი. ცუდი არ არის. აი მილენა საჭმელი რო გამზადდება, მაგასაც გაგიკეთებ და ერთად ისადილეთ, ხო? მაგრამ გამოვლებას ეგრევე არ გავაკეთე. მე შეიძლება მომისმენე. ეზოში წავიდი ყანთ მე როგორცე. და მე გავიცე ფჩხილებზე, კარგი? უკვე წახში. დაიკარგე. მინდა რომ ხეს გავაკეთე, რაღაც მოასწარი თუ დრო იქნება. სილე. ხო და რამდენიმე სკოლა იყო სიაში, რომლებიც ვითომ საფთხეს ქვეში იყო და იქ რაღაცეები ჩადეს. მე ამ საზიზღრებ მე ისეი რომ ლაპარაკობ. ლაპარაკიც კი მიჭირს მაგაზე გაფიქრება, ყველამ ვიცით რაც მოხდა ბესლანში და იმის მერე ვაინე აი არ ვიცი რამდენად ბოროტი უნდა იყო ადამიანი. კი არა და ადამიანსაც აღარ ვიწოდებ იმას, ვისაც შემოძლია ეგეთი რაღაცა გააკეთოს. მე არ ვიცი ნამდვილად. და მოკლედ იმ სკოლების შორის ეძებდნენ ამ რაღაცებს, არ მინდა რომ დავასახელო თორე დავბლოკავენ და ვერაფერი ვერ მონახეს. და მე კიდე პირიქით მგონია, რომ აი ხო შეიძლება სპეციალურად დაწერეს არასწორი ინფორმაცია რა მხრივ, ანუ რა სკოლებიც დაწერეს, იქ კი არ იყოს ეს რაღაცა. უფრო მეტ იყოს სხვა სკოლებში, სადაც არ დაწერეს, ანუ რომელიც სიაში არ მოხვდა. ხო შეიძლება ეგეთი რაღაცაც მოხდეს? შეიძლება. ასე რომ ძალიან შემიშვიდა მართლა. აი რაღაცა არსებობს, ესე იგი მართლა რაღაცა არსებობს, რომ აი განა რატომ ეს იზმრებოდა მაინც და მაინც აი ამ წინა ღამეს აფეთქებები და სროლები. რატო? აი წაკითხულიც კი არ მქონდა საერთოდ არაფერი მაგდა გვარი სამოს რომ აი
აი რატომ უნდა მესიზმრებოდეს ეს ყველაფერი? აი რაღაცა დამთხრობები, ნუ მართლა არსებობს. სამ გამაში მიყიდა და ერთ ყოფში აჩამეი. მეორეში წეხა. მოჭრიბა იმე. ისეთი დაკავებული მაქვს. შემდეგი დღეები რომ დღეს ხوار გავიკეთებ ჩხილები, ფიქრობ კი ჩავეწერე უკვე 24-ში, მაგრამ მე ვფიქრე მოასწრებდი თქვენ 24-ში ხوارის მილენას დაბადების დღე და მოასწრებდი მეთქი, სანამ ხალხი მოვიდოდა თქვენ, იქნება კი არა ჩემი და მოვასავარაოდოთ ნათიაც მოვადიდათ, მაინც არაფერს არ ვაკეთებ და არავის არ პატიჟობ დიდათ, მაგრამ მაინც და ფიქრობ რომ ეხლა ხوار დავრეკო და ხوار გადავიტანო დღეისთვის. ან ისე ცუდად მაქვს უკვე ერთი ცალი მომიტყო და და მეორე კიდე ცუდა გამებზარა, მე მგონი და აი არ ვიცი როგორ იქნება საქმე. მომიწევს ალბათ რომ თლად დავამოკლო. ჯობია დავამოკლო და მოვაწესრიგო მოკვეთ და როგორ იქნება არ ვიცი ჩემი ამბავი. კიდე რა მოკლეთ. იმდენი შიში ჭამეთ გუშინაც. ჩემი დედა მთელი გახდა ცუდად გუშინ. ძალიან შეგვაშინა. რაღაცა მოკლეთ ქრონიკული. ისე შეჭამე ბოლომდე? აჰა. ყოჩა. ორი ხوار გინდა დიდი. ვიდი გინდა? შემიუადა უკვე შეყვანი. აჰა. გამომლებავდა ისე დუ. მაგრამ სიკი კამილას კვილები კიდე უნდა მომივარდა, გამომივარდა. მაინც უნდა გამომლება დედა. ფოთქვა იქნება ყველა ჭამის შემდეგო. მილენას ფრიცის ეგ ყველაფერს ვაკეთებ ეს უცებოც რას ეძებ მიხარი და ნუ არ გაგიგივარდ ეს რა გინდა ისთვის გინდა ჯერ არ ვაკეთებ დოშირაც დედა როცა გავაკეთებ ხოდი ხარ და გიწახე ჯერ არ დგავს რამე არა ჯერ არა და გიწახე მე კაი ყველაფერს ისე ვაკეთებ ჰაერში უცებოც ჩქარა ხოდა რას ვამბობდი არ მინდა რომ ბავშვთან დასწრები საავადმყოფოებზე და ეგეთ რაღაცებზე ვილაპარაკო. დედამთილია ქრონიკული დაავადება სჭირს, ანუ არის ეპილეფსია აქვს ქრონიკული და შეკუნდა შეტევები და შეგვაშინა ძალიან, მოკლედ გავაქციეთ. საავადმყოფოში ყავ და იქ რაღაცა გამოკლები რაღაცები გავუკეთეს, მოკლედ და არ დაიტოვეს, გამოწერეს ისე უკან და გუშინის ძალიან გაწამაწია შევიყავით მთელი დღე, აი მართლა რა ვიცი. ალბათ შემიშნეთ რომ გუში ვიდეო არ გადავიღე, თუმცა მე ეგეთი რაღაც არ მჩვევია საერთოდ. და ვეღარ ფიზიკურად ვეღარ მოგიცალე რა, რომ იმდენი რაღაცები ხდებოდა გუში ჩვენსაც. რომ ვერა ფერი ვერ გავაკეთე. ასე რომ ძალიან გაგუჭირდა ასე თქვა გუშინდელი დღე. გარეთ ვეღარ გავიგე ცივაცხელა. ხარი როა ებიცი მიხდი, მაგრამ ისე ჩემი ხმა მე მგონი ხა ცოტა ნაკლებად ისმის, ასე რომ მიკროფონი ახლა უკეთესი ხმა უნდა იყოს. ესეც დასატენი მაქვს. გუში მილენას ხელიდან გაუვარდა კაფის თავი და
მოზურა ამის დასაჭერი. ეს ახლა კარგად უნდა გავხეხო და ირაკლი მთქვა რაღაცა სხვა ქვაბისგან მოვაცლიო. ძველი ქვაბის თავი რაღაცა მაქვსო და იმას გავუკეთებო. უნდა გავხეხო მე. მანამ კი ახლა დაუჭრა და კარტოფილებსაც ჩავაყრი ბარდის სუპში, ბარდა იხარშება, ცოტა დიდი ხანი უწევს, მაგრამ არა უშავს. და მინდა რომ ეზოში ჩავიყვანო 1 საათი მაინც ბავშვები. მოკლედ რა გადავწყვიტეთ? ხვალ არის, უკვე მაქვს ნათქვამი და ალბათ იცით. ჩემი ჯერდი შვილის დაბადების დღე სალომესი. ალბატონი ხდება 11 წლის და მე შემდეგ დღეს არის მილენას დაბადების დღე და მილენა ხდება 9 წლის ჩემი გოგო. ვაი, მე წარმოდგენაც კი მიჭირს მაგის, რომ ხდება 9 წლის ჩემი გოგონა. მაგრამ ეს სიმართლეა და უნდა დავიჯერო რომ უკვე 9 წლის ხდება ღმერთო, არც კი მჯერ, აი თუ მჯეროდ ეს საერთოდ. როგორ მალე იზრდებიან ჩვენი შვილუკები. ხო, და მოკლედ გადავწყვიტეთ მე და თეონამ რომ ერთად უნდა ავღნიშნოთ. გადავწყვიტეთ, მაგრამ ფაქტიურად ყველაფერს თეონა იხდის. მოვლენ სალომეს კლასელები. და უნდა ვიქეიფოთ. სალომის კლასელები ჩვენი საერთო ნათესავები და მოკლედ იქნებიან ბავშვები. გადავიღებ ვიდეოს და აუცილებლად იხილეთ მე. სავარაუდოდ საღამომდე ვერ დავდებ. გონი იქნება კარგი ამინდი და ვაპირებთ რომ მაგარი დრო გავატაროთ. მე და თეონა მოვამზადებთ რაღაცებს, რაც ბავშვებს უყვართ. საღამოს მოგვაკითხავს ირაკლი და წაგვიყვანს სახლში. აი მე ახლა ნეტა კონდეს ადგილი იმ გოგოს და ხეს ჩავეწერო როგორმე ფჩხილებზე. წეღან მივწერე არა და ეხლა ეგრევე რომ მივწერო რომ შემეცვალა მეთქი გეგმებით ან მე უხერხულება, მაგრამ მე მგონი მივწერ, იმიტომ რომ მერე ნამდვილად ეხლა რო ვფიქრობ, მერე უფრო არ მექნება დრო. მინდოდა ვითომ სხვა დღეს, მაგრამ ვერ გამომდის. აი მე ღმერთო, ისე მეშინია სკოლაში წაყვანა ბავშვების, როდის წავიყვან არ ვიცი. ხვალეც ალბათ არ წავიყვან. სულ კითხულობენ ქეთინო როგორ არისო? ო, ეხლა მოუყევი ცოტათ იყო მეთქი გუშინ. მართლა. ეხლა გაროხავი სუფში შეჭამს? არა, იაშას კრისალი. მიდი რა. გეკრის ფაფას დავუტე. მარა უძერო არ არის? ნავაძე? ხო, გარაფშავული. მოკლედ ეხლაც არ არის კარგად ჩემი დედა მთილი წევს და სავარაუდოდ საერთოდ 1-3 დღე კიდე იქნება ესეთ მდგომარეობაში, ანუ როცა შეტევები ემართება ხოლმე, მე ძალა არ აქვს, არაფერი არ შეუძლია და ესე წევს ხოლმე. სამწუხაროა, მაგრამ რა სიზავ. ზოგს ისეთი რაღაცა ელის, ზოგს ხვანაირი და პარტ ასე. ესე ვრი ჩავყარე ახლა.
მეკეთ მინდა რომ ჩანდეს კიდე რამე და უბრალოდ ფაქტურად არ ჩანს. აი მე ახლა რა მინდოდა, ესე იგი თავგზა მაქ აბნეული, ხვალ კიდევ სანამ თეონასთან წავალ, მივალ მოლში და რამეს ვიყიდი. მოლებზეც რო წერნი თბილისი მოლიო და მეც რომელი გალერეა მოლიო. ეგენი შეიძლება მე ქართულად არ ვიცი ეს სიტყვა, ზამენირована может быть. დაი არ ვიცი, ესე იგი ყველა ხوار მიწევს მეტროში წასვლა. მეტროთი და ისიც კი მეშინია მეტროთო ვიმოგზაურო ეხლა ცოტა არ იყოს. იმიტომ რომ იქაც ხდება ხოლმე ეგეთი საზიზღარი რაღაცები და მართლა მეშინია მეტროთი ხوار. არ ვიცი რა. ნახოთ, რა იქნება, როგორ იქნება. აზე არა ვარ. მეშინია, მაგრამ რა გავაკეთო? არ ვიცი. როდემდე იქნება ეს და საერთოდ რას გამოაცხადებენ, ან რა თუნდოდათ ეს რაღაცები, ვაიმე არ ვიცი. ძალიან შემეშინდა მართლა. ესე იგი ჯერ გუშინ საქეთ. ჯერ დედამთილის ამბები, ეხლა ეს და კიდე დაემატა და მოკლედ გუშინ საქეთ. წნევა მაგ დაბალი ეტყობა ინტერვიულზე და ასე იმოქმედა ჩემზე. ნუ მოკლედ. აი ეს რაღაცნაირ დღეში ვართ. მაგრამ არის კარგი ამბავიც, დღეს დამერიცხა YouTube-ის ხელფასი და ძალიან კმაყოფილი ვარ. თუ ღმერთის წყალობით იმედი მაქვს რომ ყველაფერს შევძლებ. ასე რომ თქვენი თანადგომით ყველაფერი გამომივა ღმერთმა ქნას. ახლა უცებ ამასაც ჩავაჭრი, ერთი მოიხარშება და всё. მაგრამ მე მგონი, ანუ იმის ხარჯზე რომ დაჩაზე ვაკეთებთ დაბადების დღეს და დიდი სივრცე არის, დიდი ეზო აქვს, ბავშვები გაერთობიან და კარგად ითამაშებენ, მე მგონი. ძალიან უნდა მოეწონოთ, რა ვიცი, ჩემი აზრით წესით ესე უნდა იყოს. ეხლა მილენას ვეტყვი, რომ რამე თამაშები მოიფიქროს, რომ იქ მერე ითამაშონ და კარგი დრო გაატარონ. მე კიდე ეხლა ველოდები ირაკლის ხელფას, რომ წავიდე და ფრჩხილები გავიკეთო. ანუ როგორც იცით, ქალის ხელფასი მარტო ქალის არის და ქმრის ხელფასი ყველასია. ასე რომ ეხლა არ მინდა ჩემი ფული დავხარჯო ის სხვა რაღაცისთვის მაგ გეგმაში. და იმ გეგმას ჯერ არ გავაჟღერებ. და ქმრის ხელფასი რა თქმა უნდა საერთოა. ასეთი ამბები მეგობრებო. ეხლა ამას უნდა მარტო გაწყალი და მოხარშო. всё, მეტი არაფერი არ უნდა. ანუ ბარდა, ხახვი, картоფილი, ცოტა ზეთის უნდა სხვადასხვა. წვანილები და სუნელები მზად არის, მეტი არაფერი არ უნდა. ძალიან მარტივად კეთდება და მირენას ისე უყვარს, გიშდება. ზედიზედ შეუძლია ორი მაქლაფა შეჭამოს და თვალსაც არ დაახამხამებს. ანუ ასეთი ამბებით შემოკარგებო გუშინ საქეთ, ესე იგი აი არ ვიცი.
ჯერ დედამთილის ამბები, მე რა ეხლა ეს სკოლის ამბები და ძალიან ნერვიულობდა, როდის რა იქნებოდა, როდის გავუშვებ არ ვიცი. ანუ დღეს არ გავუშვი, ხვალე არ გავუშვებ, იმიტომ რომ მივდივარ დაბადების დღეზე, ერთობლივ დაბადების დღეზე, ასე ვთქვათ. ზეგ არ ვიცი, კამილა შეიძლება გავუშვადილით, მაგრამ მილენას ისე ვარ გავუშვებ, იმიტომ რომ მილენას დაბადების დღეა. ზეგამდე კიდე თუ დაწყნარდა ეს ყველაფერი, შევხედავ ამბებს. დღეს თითქმის არც ერთ სკოლაში არ წავიდა ბავშვი, ბავშვები არ წავიდნენ, იმიტომ რომ ყველა შეშინია და არ არის ეს გასაკვირი ნამდვილად. როდის დაალაგდება და როდის აღარ შეგვეშინდება, აი არ ვიცი. ჯერ იყო და შაშანი იყო ის მთელი ადამიანები რომ დადიოდნენ, ხალხი რომ დადიოდა რა, არა ვიცი. სკოლებში ვითომ და ბავშვებს რო პარავდნენ და იყო დამტკიცებული შემთხვევაც რომ ცდილობდა და არ გამოუვიდა. ანუ რამდენიმე მშობელმა თავისი თვალით ნახა რომ ერთი კაცი ცდილობდა ბავშვის მანქანაში ასე თქვა ჩაძეკვას, მაგრამ არ გამოუვიდა თუ როგორ თქვა, იმიტომ რომ ყვირილი დაიწყეს და ეგრევე პოლიციას დაუძახეს. მაგრამ იმის მერე როგორ შემეშინდა და მაშინაც რომ აი არ ვიცი რამდენი ხანი ვიყავი ძალიან შეშინებული. ეხლა ხო საერთოდ აი არ ვიცი რა გულით უნდა გავუშვა ბავშვის სკოლაში და რა გამაჩერებს მერე მე სახლში, ნამდვილად აზე არა ვარ. ასეთი ამბები მეგობრებო, იყავით ძალიან ძალიან ყურადღებით. აი არ მინდა რომ მაგაზე გავიფიქრო კიდეც, რომ ეს სიმართლე იყოს. ღმერთმა ყველას გვაშოროს ესეთი ცუდი ამბები. და მაინც სიფრთხილეს თავი არ სკივა, ჯობია რომ თავი შევიკავოთ ჯერჯერობით. ალექსი რამდენად მოცილდება მეტად ეს მაინტერესებს. მოკლედ ეს დუხს მალე იქნება საჭმელიც და მე უნდა გავიქცე მერე ბავშვები ცოტა ხანი მაინც გავასეირნო ეზოში. კარგად იყავით, შემოკარგებო, დროებით გემშვიდობებით, ძალიან მიყვარხართ და იყავით ძალიან ყურადღებით და რა ვიცი ჩვენს სიცოცხლეებზე მნიშვნელოვანი უფრო ბავშვების სიცოცხლეა და ძალიან ყურადღებით, შემოკარგებო, მიყვარხართ ძალიან დროებით.